ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ მუსხში ტრადიციული საფეხბურთო ფესტივალი მეხუთე ჩატარდა ტურნირში. რეგიონის 1996 და 2000 წლებში დაბადებულ ბავშვთა 8 საფეხბურთო სკოლის გუნდი მონაწილეობდა. ფინალში ერთმანეთს მუსხისა და ახალციხის მესხეთის გუნდები დაუპირისპირდნენ. დაძაბული მატჩი ახალციხელების გამარჯვებით დასრულდა. ფინალურ მატჩამდე კი ტურნირის გენერალური სპონსორის PSP-სა და მუსხის გუნდების ამხანაგური მატჩი გაიმართა. მუსხის ტურნირი 2012 წლიდან უკვე საერთაშორისო გახდება და მასში თურქეთისა და სომხეთის გუნდებიც მიიღებენ მონაწილეობას. პირველი ნომინაცია. ფესტივალმა შეასრულა მთავარი მიზანი ძალიან ბევრი ახალგაზრდა ჩართო ჯანსაღი ცხოვრების წესში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონისათვის და ქვეყნისათვის. PSP უკვე მეორე წელი არის მუსხის საფეხბურთო ფესტივალის გენერალური სპონსორი. ამ ფესტივალის მთავარი მიზანი არის ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა და განვითარება რეგიონში, ასევე ფეხბურთის განვითარება. მე მოხარული რომ ამ ტურნირს ჩაეყარა საფურძელი 2007 წელს და იმედი მაქვს რომ ეს ტურნირი ისევ გაგრძელდება. მე ვარ გუნდის კაპიტანი, მაგრამ ამას არ აქვს ის მნიშვნელობა. მთავარია გუნდმა პირველი ადგილი დაიკავა, როგორც წინა წელს და შევესწრებით მომავალ წელსაც და იმის შემდეგაც მივახციოს წარმატებებს.